ახლოს არის თქვენს? არა, ახლოს არ არის, უბრალოდ ტყის მასივშია ზემოთ, სახლიდან კარგი 1 კილომეტრზე მოშორებით არის, მაგრამ სახანძრუები დგანან, იქიდან ვეთფრენები მუშაობენ, ასე რომ ალბათ ჩააქრობენ ცეცხლს. ანუ თავს დაცულად? დაცულად გრძნობთ, ახლა მეტნაწილებად გრძნობთ, იმიტომ რომ ვიპანიკოთ და პანიკაში ჩავარდეთ, რას უშველით? რაღაც მუშაობენ და რაღაცა რეაგირება არის ნორმალური, ალბათ საღამომდე რაღაცას ჩვენსკენ მოედო გუში. გუშინდელთან შედარებით დღეს უფრო ახლოს არის თქვენ სახლთან? თანდათან ახლა აკრობენ, მაგრამ მაინც ჩამოიწია ქარი, ხელს უშლის, ვერ აკრობენ, ვერ ახერხებენ ჩაკრობას, იმიტომ რომ ძლიერი ქარია. მაგრამ მოსახლეობა პანიკაში ვარდება კაც. ვინც ახლოა, აბა ესენიათ. ესენია თვითონ გაიქცეს, სახარი ხომ უნდა დაიწვას. და ქარმა წამოიღო, ჯერ ქვემოთ მიდიოდა, ახლა ზეით წამოვიდა. წახვერის მიმართულებით მოდის ახლა? კი, აი მთებზე გადაცა. რამდენ მეტრშია თქვენი სახლიდან? რავიჩი გოგონი, თქვენ არიჩით გაზომვა, ეგერ არის, შემარა. ძალიან ახლოს არ არის ახლა, არის აქ ერთი 9 კილომეტრია ლამისა, 500 მეტრია, ნაკლები არ იქნება. იმიტომ რომ როგორ არის, აი ჩვენ გონია რომ აგერ არის, მაგრამ იქიდან მთა არის, კიდე მთა არის. მთა ჩადის დაბლა, მე ამოდის და. ანუ საშიშროება არ არის სახლში? არა, ჩვენ არა, ასე ამაზე ვარესი იყო 2008-ში, სამი თვის უკანაც იყო და რა ვიცი ახლა. მე მგონი ძალიან შრომობენ და